გასული 6 თვის განმავლობაში სამთავრობო უწყებებზე არაეფექტური საპარლამენტო კონტროლი განხორციელდა, რის მთავარი მიზეზიც მართველი პარტიის მხრიდან პოლიტიკური ნების არ ქონა. ეს დასკვნა წარმოდგენილია ახალ კვლევაში, რომელიც დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტმა გამოაქვეყნა. ანგარიში ხაზგასმულია, რომ ოპოზიციას ქართული ოცნება ლიმიტებს უწესებს, ზღუდავს მინისტრების მოწვევასა და მათ გამოკითხვაში. ანგარიშის ავტორების განცხადებით, მთავარი შეზღუდვები უსაფრთხოების უწყებებზე მოდის, როგორიცაა შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროები, ასევე სუსი. საპარლამენტო კონტროლი არასათანადო დოზით ხორციელდება. ანგარიშვალდებული უწყებები სრულიად იგნორირებას უკეთებენ პარლამენტის მოთხოვნებს, განსაკუთრებით საპარლამენტო ოპოზიციის მოთხოვნებს. მინისტრები არ გამოცხადდნენ, თუმცა მინისტრის მოადგილეები გამოაგზავნეს, რაც არ არის შესაბამისობაში რეგლამენტთან. არ უყურებენ სერიოზულად პარლამენტის საქმიანობას. თავის მხრივ, საპარლამენტო უმრავლესობა არის ძალიან მორიდებული ამ კონტროლის განხორციელებაში და ძირითადად არ ინტერესდება ხოლმე საკეთებენ ეს სტრუქტურები. ან თუ ინტერესდება ეს ინფორმაცია პარლამენტის დანარჩენი წევრებისთვის, ოპოზიციონერი წევრებისთვის და საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი არ არის. შეხვედრას საპარლამენტო ოპოზიციის რამდენიმე წარმომადგენელი დეპუტატი დაესწრო. მათი განცხადებით უსაფრთხოების სექტორში შემავალი სახელმწიფო უწყებების პირველი პირების, პარლამენტთან ანგარიშვალდებულება უკიდურესად დაბალია და ამის მაგალითებიც მოჰყავთ. Политикури умравлесобас парламентში თვლის, რომ არ შეიძლება უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით ოპოზიციის დეპუტატებს კონდეთ ცდომა და ასე შემდეგ, ამიტომ უმეტეს შემთხვევაში არც პასუხებს იძლევიან სრულფასოვანს უსაფრთხოების საკითხებზე და საერთოდ ბოლო დროს ჩვენ ვნახეთ, რომ უსაფრთხოების საბჭოს არ იკრიბება. ბრძოლას ნამდვილად ყოველთვის აქაზრდა და ყოველთვის მოვითხოვთ იმას, რაც კანონით ჩვენ გვეკუთვნის. ქვეყანაში არსებული უსაფრთხოების სისტემა პრაქტიკულად არ კონტროლირდება სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან და საპარლამენტო კონტროლიც პრაქტიკულად არ ხორციელდება. ამიტომ არის, რომ საზოგადოების ნდობა უსაფრთხოების სისტემის მიმართ არ არსებობს. ეს კვლევა მოგცემს საშუალებას დავინახოთ, თუ როგორ ხედავს სამოქალაქო საზოგადოება უსაფრთხოების სისტემაზე სამოქალაქო კონტროლის განხორციელების შესაძლებლობას. მინისტრი არ მოდის, როდესაც ვიბარებ კომიტეტზე. ინტერპელაციის წესით დაბარებულ მის შეიძლება 7-8 თვე ელოდო. სადეპუტატო კითხვა პირადად 17 წერილი მაქვს თავდაცვისთან გაგზავნილი, უპასუხო საგარეოსთან 9 წერილი უპასუხო და ესე ვაგროვებთ ამ წერილებს უბრალოდ ისტორიისთვის, ურტყამს ჩვენი დემოკრატიის ხარეს. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტში მიიჩნევენ, რომ საქართველოს პარლამენტში მანკიერი პრაქტიკა გრძელდება, რაც კრიტიკული შეკითხვებისგან გუნდის წევრი მინისტრების დაცვას გულისხმობს. ეს კი საზოგადოებისათვის რიგ საკითხებზე მეტი სიცხადის გამჟღავნებას ხელს უშლის. ორგანიზაციის წარმომადგენლების განცხადებით, მოწვევის გაგზავნის მიუხედავად, ანგარიშის პრეზენტაციას მართველი პარტიის წევრი დეპუტატები არ დაესწრნენ. ალეკო გვეტაძე, ევრონიუს ჯორჯია.